ღრმესი მადლობა ყველას ყურადღებისათვის. ბევრი მწერთ, კითხულობთ როგორ არის დედა. როგორც ყოველთვის არ მომისმინეს, ვევნებოდი, სანამ ფეხი მიხვდებოდნენ, რომ ფეხი დაჩირქებული არის, სანამ ხილული გახდებოდა ეს ყველაფერი, ანუ იმპლანტი ვერ მიიღო სავარაუდოდ ორგანიზმმა. ვეუბნებოდი, რომ არ მომწონს ფეხი, არ მომწონს ფეხი და თურმე ერთი თვე დაჩირქებული დაახლოებით ერთი თვე დაჩირქებული ქონია ფეხი დედას. შემდეგ, როდესაც უკვე ხილული გახდა და ზედაპირზე ამოვიდა ჩირქი, მაშინ მიხვდნენ, გაუკეთეს ხელმეორედ ოპერაცია, მერე ბარძაყის, ანუ იმპლანტის თავი შეცვალეს. ახლა ვამბობდი, რომ დაახლოებით ერთი კვირი თუ მეტი არის, ვამბობდი, რომ არ მომწონს ფილტვები, მეთქი. არ მომწონს. არ მომწონს ფილტვები, მეთქი, არ დამიჯერეს, მერე წამოვიდა სიმპტომები, სურდო, ხველება. ანუ ხშირად არ ახველებს. თუმცა აქ რადგან მთელი დღე ვარ ხოლმე, ექთანი მეუბნება, რომ არ ახველებსო, ჩემთან ახველებს, იმიტომ რომ ექთანი გადის, შემოდის და მე მთელი დღე აქ ვარ და შესაბამისად კიდევ კარგი ვიდეოზე აისახა და ვანახე, რომ აი ახველებს მეთქი, მოკლედ. კიდევ კარგი დაახველა ახლა. არ მეჯერებენ რომ ახველებს მეთქი. ხველება წამოვიდა, მერე აკანკალებდა რაღაცა და ახლა იზოლაში იზოლირებული არის დედა. ხო და მოკლედ არის დამამშვიდებლებზე, საძილე საშუალებებზე არ მოქმედებს, აგრესიული არის, არ ემქვემდებარება მოვლას, ჩემთანაც სულ მირტყავს. სულ ღელავს, აგრესიული არის, მერე რაღაც მომენტში გათიშავს, მერე ისევ აგრესიული არის და მოკლედ. როდესაც წყნარად არის, აი მაგ დროს, როდესაც პერიოდები ხო ქონდა ხოლმე წამლების გარეშე რომ მყავდა, წყნარად იყო, აი იმ პერიოდში საერთოდ აი ეს გათიშული არის, მერე ისევ აგრესიული არის მოკლედ რა. და ამ წამლებმა რა გააკეთა? ვეღარ დადის დედაჩემი საერთოდ. საერთოდ ფეხს აღარ დგავს და საწოლად არის რა მოკლედ, მაქსიმუმ გადავსვა აი ესე რომ მჯდომარე პოზიციაში მაინც იყოს. აი ნახეთ ეხლა მანამდე აი ესე დაგვარტყა ყველას, ახლა ისედაც გათიშული რო არის, უფრო ამ დროს მეფერებოდა ხოლმე რა, ახლა მაგის თავიც არა აქვს. საერთოდ გათიშა ამ წამლებმა. ხო და მოკლედ აგრესია ისევ არის. დღეს საერთოდ არ აი ესე ჩაკეტა კბილი სულ მირტყავდა, მირტყავდა, მოკლედ საერთოდ ვერ ვაჭამეთ დღეს ვერაფერი. გუშინ ასე თუ ისე, მოკლედ კვებაც აღარ უნდა და ეს არის ძალიან სუსტად. სიცხე ქონდა, დღეს აღარ აქვს და მოკლედ ღმერთს ვართ მინდობილნი. აღარ არ უნდა გაშენ ესე არის და ადრე და წავიდა იარე. წამლებმა რომ მეუბნებოდით უკეთესი შედეგი გამოიღო, იგივე აგრესია არის, უბრალოდ უფრო გათიშული არის. აი ის მხიარულის რომ მხიარულობდა, რომ დადიოდა, აი ეს წაართვა. მიაჯაჭვა საწოლს, თორე დანარჩენი იგივე აგრესია არსად არ გამქრა. აგრესია ტირილი კვლავ არის. მოდი ეს ნახეთ. მონარიულობა ნერვიულობა საოცრება არის ასე ნერვიულობა. ღმერთს ვართ მინდობილნი. ღმერთმა ესეც განახა. აზრი თვითონ გამოიტანეთ რა უკეთესი არის დასკვნა. დასკვნა თავად გააკეთეთ. მოუარეთ თქვენ მშობლებს, თქვენზე უკეთ ვერავინ მოვლის მათ.